რამდენ კითხვაზეც გამცემ პასუხს, იმდენ გოლიათ პირამიდას მოგცემ. რომელია ყველაზე ლამაზი ადგილი ბათუმში? მეტი, 1, 2, ბულვარი. აჰა, ეს შენ? 1. შემდეგი კითხვა. ყველაზე გემრიელი კერძი რა აქვს აჭარლებს? რომელია ყველაზე გემრიელი ბათუმში კერძი? აჭარლების კერძი რომელია ყველაზე გემრიელი? აჭარული ხაჭაპური. აჭარული ხაჭაპური? ბორანო? ბორანო მე არ ვიცი რა არის. სინორი არ იცი? არა. არ გაგისინჯავს? არა. კაი, იყოს აჭარული ხაჭაპური. კომენტარებში დაწერეთ თქვენთვის რომელია ყველაზე გემრიელი კერძი. მესამე, რამდენი კუთხე აქვს სამკუთხედს? სამკუთხედს თუ პირამიდას? არა, რამდენი კუთხე აქვს სამკუთხედს? სამი. სამი? აჰა, ეს შენ გოლიათი პირამიდა. სანამ არ ჩაიჭრება, მანამდე კითხვებს ვუსმევთ. სამჯერ ცხრა რამდენია? სამჯერ 17. 37? და 9. 27. სწორია! აჰა, მიდი შენ. გოლიათი პირამიდა. აიღე. რამდენი გამომწერი ყავს პირამიდას TikTok არხზე? მიახლოებით მაინც უნდა მითხრა. მინიშნებას მოგცემ. 100 000-ზე მეტია. 200 000. მალე ვიქნებით 200 000-ზე და მაშინ 15 000. არა. 80 000. ბოლო შანსი, მიდი. 80 000. 180? ნუ კი. არა. აჰა, ეს შენ გოლიათ პირამიდა კიდევ. ახლა ვიმყოფებით ბათუმში და აუცილებლად გამოიწერეთ პირამიდის არხი.